სხვა ჩატარდა სამეგრელოს ეპარქიებში. სენაკის ფოთისა და მარტვილის ტაძრებში წირვას მეუფეები დაესწრნენ. მათ მოახლოებულ დღესასწაულზე ისაუბრეს და თქვეს, რომ ის თუ როგორ და რა ფორმით ჩატარდება სააღდგომო ლიტურგია ტაძრებში, ეს საპატრიარქოს გადასაწყვეტია. დღეს წირვა ლოცვის დროს მრევლშორის დისტანციის დაცვას აქაც საეკლესიო პირები არეგულირებდნენ. ნანუკა ქაჯაია მუშაობს სამეგრელოს რეგიონში უკვე რამდენიმე დღეა და ახლა ის გვიერთდება ჩვენ პირდაპირ ეთერში. ნანუკა, უფრო კონკრეტულად რომ გვითხრა, რასაც ხადებენ მეუფეები? დიახ, მეუფეები სააღდგომო ღვთისმსახურებასთან დაკავშირებით გეგმავენ საპატრიარქოში მისვლას და ილია მეორესთან კომუნიკაციას, თუმცა კონკრეტულად როდის შედგება ეს შეხვედრა ჩვენთვის უცნობია. ცნობილია ის, რომ ეს არ იქნება სინოდის ხდომაზე და როგორც სხვადასხვა ეპარქიის წარმომადგენლებმა დღეს ჟურნალისტებთან განაცხადეს, სავარაუდოდ ბზობის დღესასწაულის შემდგომ ისინი ჩავლენ საპატრიარქოში და პირადად შეხვდებიან საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს და მიიღებენ გადაწყვეტილებას, თუ როგორ უნდა ჩატარდეს სააღდგომო ღვთისმსახურება. დღეს ჩვენ ვიმყოფებოდით როგორც ზუგდიდის, ასევე ფოთისა და მარტვილის ეკლესიებში, სადაც ნახეთ, რომ სასულიერო პირების ტიქაროსნები, მედავითნეები ცდილობენ, რომ მრევლშორის იყოს დისტანცია, ეკლესიაში დაიცვან დისტანცია მოქალაქეებს შორის და ასევე ყველა ის მოთხოვნა, რომელიც საგანგებო მდგომარეობით არის დაწესებული. მეუფეები აცხადებენ, რომ ემორჩილებიან პატრიარქსა და იმ მოთხოვნას, რომელიც ხელისუფლებას აქვს დადგენილი ამ პერიოდში. ჯერჯერობით ყველა მდელთავარი არის თავის ეპარქიაში, ყველა მდელთავარი თავის სამწყსოსთან და სულიერ შვილებთან ერთად იმყოფება და დაუცადოთ საპატრიარქოს ოფიციალურ განცხადებას, დაუცადოთ პატრიარქის რჩევას, რეკომენდაციას და შემდგომში ასე მოვიქცევით. ჯერჯერობით როგორც ვატარებდით, ასე ვატარებთ ტაძრებში, სადაც არის საშუალება, ტაძრებში დისტანციებზე არის მრევლი, სადაც პატარა ტაძრები არის, იქ გარეთ იმყოფებიან. ყოველ დღე იცვლება რაღაცა პირობები, რეგულაციები და ყოველ დღე პატრიარქი ახალი კურთხევა, ახალი რაღაცა შემოდის სხვადასხვა. ამიტომ დღეს ვემზადებით ხარების დღესასწაულისთვის და ვემზადებით ბზობისთვის. ჯერ ეს არის, აი დღეს ჩავატარეთ ღიაცის ქვეშ, ყველა რეგულაცია, ყველა ასე ვთქვათ დისტანცია დავიცავით და მერე ნახავთ როგორც გვაკურთხოს უწმინდესი. ჩემი პოზიცია არის მშვიდად წყნარად დავეხმაროთ ერთმანეთს, არ დავარღვიოთ კანონები და შევხვდეთ ბრწყინვალე მშვიდეულს და ბრწყინვალე ადგომას. ვფიქრობ, რომ სადმე მონასტერში შეიძლება რომ ჩატარდეს ღამისთევით და შეიძლება დილით ჩატარდეს წირვა. რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი, რომ ზუგდიდის ინფექციურ საავადმყოფოში გადმოიყვანეს ახალგაზრდა მამაკაცის სპორტსმენის სამი კონტაქტი, რომლებიც ზუგდიდის კარანტინში იყვნენ განთავსებული. მათ მაღალი ტემპერატურა აღენიშნებათ. ამ წუთებში მედიკოსები უტარებენ კვლევებს და სავარაუდოდ რამდენიმე საათში კორონავირუსთან დაკავშირებით ჩაუტარდებათ ტესტირება და დიდი ალბათობით ლუგარის ლაბორატორიიდან პასუხები ხვალმოა. გეტყვით ზოგად ვითარებას ზუგდიდში. ახალგაზრდა სპორტსმენის 60-მდე კონტაქტი არის უკვე დადგენილი, რომელსაც სამეგრელოს მუნიციპალიტეტში სამ ადგილას იმყოფებოდა. უფრო კონკრეტულად კი ზუგდიდში, წალენჯიხასა და ჩხოროწყუში შეხვდა მეგობრებს, ნათესავებს, ასევე მეზობლებს და საკმაოდ დიდი არის იმ ადამიანთა ჩამონათვალი, ვისთანაც ჰქონდა კომუნიკაცია ახალგაზრდა სპორტსმენს, რომელსაც ორი დღის წინ თბილისში კორონავირუსი დაუდასტურდა. ამ დროისათვისაც მიმდინარეობს დამატებითი ადამიანების მოძიება, თუ ვისთან ჰქონდა კომუნიკაცია ახალგაზრდა სპორტსმენს.